სადა ხარ და რა უფლებით გეკითხები? ამ დაჩეხილ სიბნელეში როგორ მაგნებ? მონატრებას ან და რატომ ერითმები? ცალი აქეს სურვილებში მაიაგნებ? რატომ იწევ ცეცხლის ტანის ამოსებით? შიშველ კანზე გეტმასნება ფიქრის მწერი, თუკი სურვილს ოცნებამდე გამოსცდები, ბარემ მოდი და ვენებშიც შეიჭერი. უდაბნოში მიღკვიან შენი თმები მარადიულ სურვილების ნეფერტიტებს, ხანდახან რომ სუნთქვა სავით შეირხევი, მზის სისტემაც ტორტმანებს და ვეღარ გიტევს. რა უფლებით მოდიხარ და თვალებს მიხელ, ან ეს ძილი მოგაჩუქეს ზევსის შვილთა, თუ სამყარო თვალუხილავს შენ ერთს გიმხელს, შენი თმებით მთვარე ღამის პერანგს ირთავს, შენი ფოტო, ჩვენი ფოტო არის ფოტო, შენი სუნთქვა ჩარჩოებზე გაცდენილი, ზეციური აკორდების ჩუმო ნოტო, შენს გუგებში გამატარე საცერივით, სად ხარ ნეტა, ასე ახლოს როგორ მოდი, ან სიზმარში, ან ღამეში, ვინ გყავს გიდი, მთვარის სხივზე სანარნაროდ იქნებოდი, ალბათ ფეხი დაგიცდა და ჩამოსიზმრდი. რა უფლებით სიზმარეთის სიმღერებში შენი კოცნის სურვილების არის მარში, ნეტა ახლა გამაღვიძა იმერეთში, ცეცხლის პირას თმებს იკრავდე, მკერდზე ჩაშლილს. ჭადრაკული ხვიები ხიმი ბაგეს გაექცა? არა, ისე დათვალე რომ ცაიტნოტს მამსხვერპლებ, ისე შემელექსები როგორც მიწას აეს ცა, ვით ტოსკანურ სიგარას თეთრი ქვების საფერფლე, ვეღარც მენადრები და ვეღარც მეიმედები, უფრო ახლოს მოდიხარ კოსმოსური სიშორით, ისე აკრძალული ხარ, როგორც ვაშლი ედემის, ისე შემორკალული, ვით ბეჭედი ნიშნობის..